9 აპრილის ტრაგედიიდან 25 წელი გავიდა. თარიღთან დაკავშირებით ადგილობრივი მთავრობის, საჭარის უმაღლესი საბჭოსა და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებმა მემორიალი ყვავილებით შეამკეს და ქვეყნისათვის ამ დღის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. თარიღ საჭარაში წელსაც მემორიალური დაფის გარეშე ხვდებიან, თუმცა აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები მისი დადგმის აუცილებლობაზე საუბრობენ და თვლიან, რომ საკითხი წლების წინ უნდა გადაწყვეტილიყო. საკანონმდებლო ორგანოს დეპუტატი ანზორ თხილაიშვილი მიიჩნევს, რომ არსებული მემორიალი 9 აპრილის მნიშვნელობასთან შეუსაბამოა და ადგილობრივ ხელისუფლებას ამ პრობლემის გადაჭრისკენ მოუწოდებს. შეგახსენებთ, რომ 1999 წლის 9 აპრილს ანტისაბჭოთა საქართველოს დამოუკიდებლობის მოთხოვნით მოწყობილი მშვიდობიანი დემონსტრაციის დარბევისას 21 ადამიანი დაიღუპა, ასობით კი დაიჭრა, მოიწამლა და დასახიჩრდა. საით მიდიხარ? მე დავშვი დღეს საკითხი სასწრაფო წესით. დაიწყონ და ძალიან მაღალი ტემპით ძალიან მალე დაასრულონ ამ გრანიტის ნაცვლად სერიოზული მონუმენტის დადგმა, რომელიც ასახავს და ის დატვირთვა ექნება, რაც 9 აპრილსა ქართველი ადამიანების ცნობიერებაში. არ ჩავთვალეთ მიზანშეწონილად, რომ საკონკურსოდ გამოტანილი ნამუშევრები, კონსტრუქციები შეესაბამებოდა იმ დღესაც და ამ ადგილსაც,